არტე ფრანსის, ლე ფილმ დისის და AB პროდუქციონის ერთობლივი ნაწარმოები. ფილმი გადაღებულია ტუტ ლისტუარის მონაწილეობით. სცენარის ავტორი და რეჟისორი სტან ნემანი. მუშების დრო. ორი საუკუნეა დანადგარებით გაჯერებულ სამყაროში ვცხოვრობთ. მორჩილი და გამძლე დანადგარებია. დღე და ღამე ჩვენს სასარგებლოდ მუშაობენ. მაგრამ ადამიანმა უნდა ამუშაოს. ჩვენ კი მათსავით ლითონის არ ვართ. მუშათა ისტორიას მექანიზმების და ადამიანთა ურთიერთობა, ანუ ბრძოლა ზოლად გასდევს. მე პატრონე ცდილობს მუშა მექანიზმის ერთ-ერთ იდეალურად მორგებულ ჭანჭი გადაქციოს. ჭანჭი კი მუშა კი ცდილობს ფიზიკური თუ გონებრივი ჯანმრთელობა როგორმე შეინარჩუნოს. კონვეიერის დრო. ბრუნო მუელის მიერ 1974 წელს გადაღებულ ფილმში სხვისი სისხლით სოშოში მდებარე პეჟოს ქარხნის მუშა კადრს მიღმა ლაპარაკობს. აქ მუშაობა 18 წლისამ დავიწყე. რა გითხრათ? ხელები მტკივა. იმ ხელა ხელები მაქვს. მე ზიზღება ჩემი ხელები და ამავე დროს მიყვარს. ბევრის გაკეთება შემიძლია. მაგრამ თითებს ვერ ხვრი. შუა თითს. ოდნავაც ვერ ვანძრავ. როცა დომინიკს ვეხები მტკივა. ბავშვს ტანსაცმელს ვუცვლი ხოლმე მე კი ღილებსაც ვერ ვუხსნი. ასე დროს ტირილი გინდება. კონვეიერზე მუშაობა რთულია, ჩემს ადგილთან მისვლის მეშინია. არ გეგონოთ, რომ არ მინდა. შიშის გამო ვერ მივდივარ. ეს კრისტიან კორუჟია. მან მთელი ცხოვრება პეჟოში იმუშავა. ოჯახებს, რომელთა წევრიც კონვეიერზე მუშაობდა, ცუდი მოგონებები აქვთ. თუმცა მამები სახლში არაფერს ყვებოდნენ. ბევრი მივლია, ბევრი სკოლა მომივლია. და როცა ბავშვებს ვეკითხებოდი, მამები სად მუშაობდნენ? პეჟოშიო. გასაგებია, მაგრამ რაზე მეთქი? და დუმდნენ. არ იცოდნენ ამ კითხვაზე რა პასუხი გაეცათ. ესეც კონვეიერის მუშის თვისებაა. არაფერს ყვება, რადგან მოსაყოლი არაფერი აქვს. კონვეიერზე მუშაობა დაფასებული არ არის. სულ არ გინდა შვილს უთხრა, რომ მთელი დღე ქანჩებს უჭერდი და საკუთარ თავს ეკითხებოდი, რა საჭიროა, რასაც ვაკეთებო. აი ეს არის კონვეიერზე მუშაობის პრობლემა. რაღაც დროის მერე ასეთი მუშაობა სხეულსაც გიღიზიანებს, ტვინსაც. აცნობიერებ, რომ შენს გამოცდილებას ვერავის გაუზიარებ, რადგან გასაზიარებელი არაფერია. პენსიაში გასვლის მერე თუ გააკეთებ იმას, რისი ჩვენებაც ღირს. ვიდრე კონვეიერზე მუშაობ, ვის რა უნდა უჩვენო, რა უნდა მოიტანო სამსახურიდან. ერთი მუჭა ქანჩი? ეს სამსახური არ არის. ეს არის სასჯელი. კრისტიან კორუჟმა მაინც მოიტანა რაღაც მარწუხი. ამით მანქანის სკამებზე გასაკრავს ამაგრებდა. ჩემთვის ეს წამების იარაღია, რომელიც ახლაც არ მასვენებს. აი, ამ მარწუხს ვგულისხმობ და მაინც დაიტოვე. დიახ, შევინახე იმის სამახსოვროდ, რაც ტკივილს მაყენებდა. ბურჟუაზიას კი ხსოვნასა და გაზიარებასთან სხვა დამოკიდებულება აქვს. ამის მტკიცებულება გლაზგოს მაღალი საზოგადოების სასაფლაოს, მკვდართა ქალაქის საფლავებია.
სასაფლაოს შესასვლელში ქალაქის დიდებულთა ძეგლებს შორის დიდი ქიმიური ქარხნის მეპატრონის და ოვერტოუნის ბარონის ჯეიმს უაიტის ძეგლი დგას. 1899 წელს ერთ-ერთ გაზეთში გამოქვეყნდა სტატია ამ ქარხნის სამუშაო პირობებზე, რომლებიც იმდენად ტოქსიკური იყო, რომ მუშებს უაიტის გვამებს ეძახდნენ. საუბრობს ისტორიკოსი არტურ მაკაივორი. მინდა იქაური სამუშაო დღე ზედმიწევნით აღწერო, რომ ჩემმა მკითხველებმა გააცნობიერონ, რა საშინელება ხდებოდა ქარხანაში. დღის ცვლაში მუშაობას ხალხი დილის 6 საათზე იწყებდა და მთელი დღე ისუნთქავდა ქიმიური პროდუქტების ორთქლსა თუ კვამლს, რომელიც ცხვირის ხრტილს უღრნიდა და სისხლს უწამლავდა. საქმე იქამდე მიდიოდა, რომ კუჭი მხოლოდ გარკვეულ საკვებს უძლებდა. ზოგი მუშა ცხვირის მოხოცვისას ხრტილის ნაფლეთებსაც კი ხედავდა. ქარხნის მუშებიდან, რომელთაც სამედიცინო შემოწმება ჩაუტარდათ, დაუზიანებელი ხრტილი არც ერთს არ აღმოაჩნდა. ქრომისგან ძგიდეები დაეხრიტათ. ცხვირში ფანქარი ერთი მხრიდან რომ გაეყარათ, მეორიდან გამოატარებდნენ. ზოგი მუშაკი გამოგვიტყდა. თანამშრომელს ფულს ვუხდი, რომ საჭმელი დამიღეჭოსო. სამწუხაროდ ცოტა რამ ვიცით იმის შესახებ, თუ როგორი მოქმედა ასეთმა სამუშაო პირობებმა მუშათა ცხოვრებაზე. ზოგმა სამსახური დაკარგა და ღარიბთა კანონის მოქმედების სფეროში მოექცა. ზოგი კი თავისი ოჯახის კმაყოფაზე დარჩა, რადგან სიცოცხლის ბოლომდე დასახიჩრებული და ხეიბარე იყო. მე-19 საუკუნის ბოლოს ზოგმა გააცნობიერა რა მასშტაბები მიიღო და რა ძვირად უჯდებოდა ხალხს უბედური შემთხვევები თუ პროფესიული დაავადებები. მიაჩნდათ, რომ მხოლოდ ღვთისმშობელს ან წმინდანს შეეძლო მუშის დაცვა. ეს იყო პროფილაქტიკა რწმენით, როგორც ამ სურათზეა ასახული. ქვანახშირის მაღაროებში ხშირი იყო აფეთქებები, რომლებსაც ასეულობით ადამიანი ეწირებოდა. სტატისტიკის მიხედვით საწარმოებში მომხდარ უბედურ შემთხვევებს ყოველ წელს 10,000-ობით მსხვერპლი ახლდა. გერმანიამ და საფრანგეთმა სოციალური დაცვის კანონი მიიღეს. ქარხნების მეპატრონეთათვის ასეთი არგუმენტი ჰქონდათ: დავიცვათ მუშათა სხეულები, რადგან მუშაც ისეთივე კაპიტალია, როგორიც დანადგარები. ორთქლის მანქანაზე დაკვირვებით, მეცნიერები მიხვდნენ, რომ მანქანა ენერგიას მაშინ გამოიმუშავებს, როცა გარკვეულ ენერგიას მოიხმარს. თერმოდინამიკის ეს კანონი მუშის სხეულის მიმართაც გამოიყენეს, რადგან მუშას, რომელიც ადამიანს რავად მონათლეს, უყურებდნენ როგორც მანქანას, რომელსაც კვება და მოვლა ჭირდება. კიდევ ერთი აღმოჩენა. დაღლილობა, რომელიც მე-19 საუკუნის შუა წლებამდე მუშის სიზარმაცით განპირობებულ ზნეობრივ ნაკლად ითვლებოდა. 1880 წლის შემდეგ ახალი საზომი ხელსაწყოებით განსაზღვრეს შესაძლებლობის ზღვარი, რომლის იქით ადამიანს უბრალოდ მუშაობა აღარ შეეძლო. კიდევ ერთი ნოვატორული მიდგომა. ეტიენ ჟულ მარეს თანაშემწემ ფრემონმა მუშის მოძრაობებისა და ჟესტების ფოტოგრაფიული ანალიზი უროს და ხელების მოძრაობის ოპტიმალური ვარიანტის განსაზღვრის მიზნით გამოიყენა. გვესაუბრება კვების მრეწველობის მუშა ჟოზეფ პონტუსი. ეფექტური მოძრაობა აუცილებლად ლამაზ მოძრაობას არ ნიშნავს. იმის თქმა მინდა, რომ
მუყაოს ყუთის დაკეცვის მაგალითით აგიხსნით. ანუ, როცა უნდა დაკეცო, რომ დაკეცილები ერთმანეთზე დააწყო. სკოჩის საჭრელით მუშაობ, რადგან ყუთის ძირი სკოჩებით არის დაწებებული. თავიდან ერთს გაჭრი. მერე ხან აქეთ ადრიალებ, ხან იქით. მაგრამ მოგვიანებით ხვდები, რომ საკმარისია ასეთი მოძრაობები გაჭრი, ყუთს აიღებ და დაკეცილებზე დადებ. ესე იგი, საჭირო მოძრაობები იპოვე. ანუ, წინ წაიწიე, ანუ ამ საქმეში ეს მოძრაობები გაჭერი, სწორი მოძრაობებია, რომლებმაც გონება გაათავისუფლეს. რადგან ის მოძრაობები უკვე ნაპოვნია, შეგიძლია ეფექტური მოძრაობები იპოვო, იმისთვის რომ ძროხის კუდი დაჭრა. ყველა ოპერაციისთვის შეიძლება პოვნა. მაგალითად, როცა მივხვდით, რომ თუ ურიკისკენ, რომლითაც ძროხა გადაგქონდა ზურგით დავდგებოდით და ისე მივაწვებოდით, საქმე გაგვიადვილდებოდა. მოკლედ მარტივი სამუშაო მოძრაობები უნდა იპოვო, რომ სხეული ნაკლებად დაიძაბოს. ამით დროს იგებ. ამ დროს შეგიძლია სხვა რამეზე იფიქრო. აღარ ფიქრო. ამ საქმისთვის რა მოძრაობები იქნება ეფექტური. მუშათა მოძრაობების შესასწავლად გილბერტს, რომელიც კვლევებში ფოტოაპარატსაც იყენებდა, მუშათა ხელებზე ნათურების დამაგრება მოაფიქრდა. მოძრაობათა ტრაექტორიიდან შრომის ნაყოფიერების ზრდისთვის საჭირო პრაქტიკული დასკვნები გამოჰქონდა. ასე კეთებას, ასე ჯობია. ეს უფრო ეფექტური და სწრაფი მეთოდია, რასაც საკანკელოდ დამზადებული საათი ადასტურებს. ის ყველა კადრში თვალსაჩინოა და მეწარმეთათვის გილბრეთის მეთოდის მიყიდვას ისახავს მიზნად. გილბრეთი მუშათა მოძრაობების ოპტიმიზაციას ცდილობდა. კიდევ ერთი წესი, რომელსაც ასრულებდნენ. მუშათა სპორტულ ვარჯიშებს მხარს უჭერდნენ როგორც გამაჯანსაღებელ აქტივობას და მუშაობისთვის მომზადების ეტაპს. ის ჰიგიენურობისა და პროდუქტიულობის შუალედური რგოლი იყო. ასე იყენებდნენ მას დონბასელი მაღაროელები, რომლებიც რეჟისორმა ზიგა ვერტოვმა გადაიღო. თავაზობთ საუბარს შოტლანდიელ ტომი კოუტლერთან, რომელიც მაღაროში 1953 წლიდან მუშაობდა. საუბარი 2005 წელს შედგა. ის ყვება მაღაროსთან დაკავშირებულ დაავადებებზე და პრობლემებზე, რომლებსაც მაღაროში მუშაობა აჩენს. ყველა მიცოდა, რომ პნევმოკონიოზით დაავადებული ხალხი სახელმწიფოს დახმარების ხარჯზე ცხოვრობდა, რადგან მუშაობა აღარ შეეძლოთ. ყველა ხედავდა, როგორ ახველებდნენ და ნახველი ამოჰქონდათ. ყველას გვეცოდებოდა და ვიცოდით, შეიძლება იგივე დაგმართნოდა. ისეთი გრძნობა, მოკლული ჯარისკაცი რომ გეცოდება და თან გიხარია, რომ ის შენ არ ხარ. ერთმანეთთან ძალიან ვახლობლობდით, მაგრამ სიბრალულს არ გამოვხატავდით. ავადმყოფს არ ვეუბნებოდით, რომ გვეცოდებოდა. უბრალოდ ვეტყოდით. აბა, რა შვები? რაც ჩვენ ენაზე, როგორ ხარ მეგობაროს ნიშნავდა. ასე იყო, რადგან ჩემი აზრით, ავადმყოფებისთვის არ არსებობს იმ სიბრალულზე დიდი საშინელება, რომელსაც სხვების მხრიდან გრძნობს. ჩვენ რჩეულებად ვითვლებოდით. დიახ,
ნახშირის მაღაროში რომ გემუშავა, ჯანმაგარი უნდა ყოფილიყავი. ეს აუცილებელი იყო. მოკლედ მაგარი ბიჭები ვიყავით და თავს ჯარისკაცებად ვთვლიდით. ეს ადამიანები, რომელიც სფეროსაც არ უნდა წარმოადგენდნენ, მძიმე მრეწველობას, ნახშირის მაღაროებს, გემთსაშენებს თუ მეტალურგიას, მათი ნაამბობიდან ჩანს, რომ თავიანთი გრძნობების ჩახშობას ცდილობენ. ისინი არასდროს ტირიან, არასდროს გამოხატავენ, რას გრძნობენ გულის სიღრმეში. შეიძლება სინამდვილეში სულ სხვაგვარად იყოს საქმე, მაგრამ მათ მონათხრობში, მათ ნაამბობში გრძნობების ჩახშობა ჩანს. ვფიქრობ, ეს თვისება მთელი მე-20 საუკუნის განმავლობაში ტრადიციული მუშათა კლასის მამრობითი სქესის განუყოფელი სახასიათო ნიშანი იყო და ორგანიზმზე გამანადგურებლად მოქმედებდა. ეს მამაკაცები უაზრო რისკზე მიდიოდნენ, რაც თავის მხრივ მამაკაცის ქცევის განუყოფელ ნაწილად ითვლება. მაშინაც კი, როცა რისკის არსებობა მათი დამქირავებლის ბრალი იყო. ისინი პასუხს აგებდნენ სამუშაო პირობებზე, რომლებშიც მაღაროელებს უწევდათ მუშაობა. გარდა ამისა, არსებობდა მამაკაცური სამუშაოს ერთგვარი კულტი, რის გამოც რისკზე არ წასვლა ძნელი იყო. ამიტომ ხშირად მაღაროელები თავს ისე არ იცავდნენ, როგორც საჭირო იყო. მაგალითად, მუშაობისას არ იკეთებდნენ ნიღბებს, არ იხურავდნენ ჩაფხუტებს, არ იყენებდნენ რესპირატორებს და ალბათ საკმაოდ ირონიულია ის ფაქტი, რომ ეს ადამიანები ორგანიზმს იუძლურებდნენ. ერთი მხრივ თავიანთი უფროსების ზეწოლის, მეორე მხრივ კი იმ კოლეგების მიზეზით, რომლებიც აგულიანებდნენ, რომ ვაჟკაცურად მოქცეულიყვნენ. ქალები შრომის სამყაროში თითქოს არ ჩანდნენ. სინამდვილეში კი თავიდანვე იქ იყვნენ. ზაფსართავ ფაბრიკებში, მაღაროებში. მათ ნაკლებს უხდიდნენ. კრიზისის დროს სამსახურიდან პირველებს ითხოვდნენ, ან მეპატრონეებს დაბალ თანამდებობაზე გადაჰყავდათ. ღირსეული სამსახური, მაგალითად ტიპოგრაფიაში, მათთვის თვით მუშებმა აკრძალეს, რადგან მიაჩნდათ, რომ ასეთი სფეროს ფემინიზაცია მას გააუფასურებდა. მე-19 საუკუნის ბოლოს მუშაქალები ავანსცენაზე გამოვიდნენ. გაიფიცა ლონდონის ასანთის ფაბრიკის 1400 მუშაქალი. ისინი ითხოვდნენ ბრიგადირი კაცების გვერდისავლით უშუალოდ მეპატრონეებისადმი მიმართვის უფლებას და საამქროებისგან იზოლირებულ სასადილოს, სადაც საკვები ფოსფორით არ დაბინძურდებოდა. ცენტორინიდან მოვდივართ ქალები. დროა გაიწიოთ და გაგვატაროთ. ვართ სიმპათიურები და ლამაზები. გვინდა პატივი გვცეთ და დაგვაფასოთ. ტერნიში 1880 წელს პირველი დიდი გაფიცვა ზაფსართავი ფაბრიკის მუშაქალებმა მოაწყვეს და არაფოლად სასხმელი ქარხნის მუშაკაცებმა. გაფიცული ქალები ამ სიმღერით და ბრძოლის უნარიანობით არიან ცნობილი. მე-20 საუკუნის დამდეგს სოციალისტური პროფკავშირების ხელმძღვანელთა სამწუხაროდ გაფიცვები და აქციები მომრავლდა. საუბრობს ისტორიკოსი ალესანდრო პორტელი. ქალებს ყოველთვის საყვედურობდნენ, არანაირი დისციპლინა არ გაქვთ, დოქტრინას არ იცნობთო, რაზეც ქალები პასუხობდნენ. მერე, რატომ არ გვასწავლით დოქტრინას, თქვენთვის რატომ ინახავთო? გარდა ამისა, არსებობდა აზრი, რომ ქალები, რომლებიც ასეთ აქციებში მონაწილეობდნენ, როგორ თქვა, მათ სიმღერაში უცნაური ფრაზა ისმოდა, კერძოდ, კაცებთან იმიტომ ვწვევით, რომ გავერთოთო. მას შესადამე სექსუალურ თავისუფლებაზეც იყო ლაპარაკი, რაც ხალხს ძალიან აშინებდა. უფრო სწორად მუშათა მოძრაობის ლიდერებს, რომლებიც პატივისცემის მოპოვებას ცდილობდნენ. სომის დეპარტამენტში რიკეს რკინის ნაკეთობათა ქარხნის მუშების გაფიცვას ქალები ჩაუდგნენ სათავეში. წითელი დროშის უქონლობის გამო სამფერი დროშები ისე დახვეული მოჰქონდათ, რომ მხოლოდ წითელი ფერი ჩანდა. სამფერი დროშა, წითელი დროშა. ეს სიმბოლოების ბრძოლა იყო. სამფერი დროშა რესპუბლიკის სიმბოლოა და კიდევ პატრიოტიზმის, რომელიც მაშინ სახელმწიფო რელიგიად იქცა.
წითელი კი მუშათა აჯანყების სიმბოლოს გარდა იმ კლასის სახე იყო, რომელიც საზღვრებს არცნობს. ეს იყო დროშა მშრომელთა ინტერნაციონალის და მოწოდების პროლეტარებო ყველა ქვეყნისა შეერთდით. ამ ორი დროშის გვერდით ჩანდა მცირერიცხოვან, მაგრამ ძალზე აქტიურ ანარქისტთა შავი დროშა. თუ გინდა ააშენო უნაკლო ქალაქები, ჯერ უნდა დაანგრიო სიმახინჯეები, თავრობა, ყაზარმები და კიდევ ტაძრები. ჩვენთვის უაზროა ეს ნაგებობები. ვიცხოვროთ დღეიდანვე კომუნიზმში, ბედნიერება ვაქციოთ ალტრუიზმად, ოცნება ავიხდინოთ რეალურ ცხოვრებაში. საერთო მიზნებმა შეგვკრან ერთ მუჭად. აღზდექით, მოვიდა დრო აჯანყებისა. დე სისხლმა შეღებოს ქვაფენილები, დრო დადგა ჩვენი თავისუფლებისა, თუმცა მას ბევრნი შევეწირებით. Soit des réalités. Debout, debout, compagnons de misère, l'heure est venue, il faut nous révolter, que le sang coule et rougisse la terre, mais que ce soit pour notre liberté. Le drapeau noir. 1906 წელს შავი დროშა ერთმა პატარა პროფკავშირმა აღმართა. კერძოდ შრომის საერთო სახალხო კონფედერაციამ, რომელიც იმ დროს ანარქისტული და რევოლუციური იყო. ის პრაგმატული მეთოდით იბრძოდა 8 საათიანი სამუშაო დღისთვის და ოცნებობდა, რომ საყოველთაო გაფიცვით არსებულ რეჟიმს დაამხობდა. გვესაუბრება ისტორიკოსი მარიონ ფონტენი. საყოველთაო გაფიცვის სტრატეგია იმ ფაქტის საფუძველზე განვითარებული სტრატეგიაა, რომ ბევრმა სხვა მეთოდმა არ გაჭრა. მაგალითად, შეიარაღებულმა აჯანყებამ. პარიზის კომუნამ გვიჩვენა, რომ შეიარაღებული აჯანყების მეთოდი მაშინ, როცა, როგორც ამბობდნენ, ძალა ბურჟუაზიის ჯარის ხელში იყო, უშედეგო აღმოჩნდა ბრძოლის იმ ფორმებთან შედარებით, რომლებსაც სხვა პარტიები ქადაგებდნენ. მაგალითად, ჟიულ გედის მუშათა პარტია. ეს იყო ერთდროული გაფიცვები, არჩევნების გზით ბრძოლა და კონკურენცია პოლიტიკური ძალაუფლების მოსაპოვებლად. ამ სინდიკალისტებს არც შეიარაღებული აჯანყებები აწყობდათ და არც მარქსისტულ პარტიათა კლასიკური პოლიტიკური ბრძოლა. უნდოდათ ბრძოლის ახალი საკუთარი ფორმა გამოეგონებინათ. ჩანაფიქრი ასეთი იყო. თუ პროლეტარიატი საყოველთაო გაფიცვას მოაწყობს, არც პარტია იქნება საჭირო, არც ორგანიზაცია და არც არაფერი. საკმარისია ყველა პროლეტარმა მუშაობა შეწყვიტოს, რადგან თუ მაღაროები, საფეიქრო ფაბრიკები და ყველაფერი გაჩერდება, სახელმწიფო სისტემაც გაჩერდება. საყოველთაო გაფიცვის მოლოდინში საფრანგეთში ადგილობრივი კონფლიქტები გახშირდა. მათი ამსახველი სურათები გაჩნდა საოცარ საფოსტო მარკებზე, რომლებიც ბრძოლის პოპულარიზაციის საშუალებას იძლეოდა და ბურჟუაზიული პრესის კარიკატურებს სხვადასხვა სახით წარმოადგენდა. ერთი შეხედვით მშვიდ ადამიანთა სურათები სრულად ვერ ასახავდა შეტაკებათა სისასტიკეს. ერთ სურათზე ხალხი იმ საჯარისო ნაწილის მოკლულ ცხენთან დგას, რომელმაც გაფიცულებს ესროლა. გაფიცვის მიუხედავად საწარმოთა მფლობელები მოლაპარაკებებზე არ წავიდნენ და ლოკაუტი არჩიეს. ლოკაუტი ინგლისურ ენაზე მუშათა დასჯის მიზნით ქარხნის დახურვას ნიშნავს. მუშებმა საპასუხო ზომა მიიღეს. ფუჟერში დიდი ლოკაუტის დროს სოლიდარობის ახალი ფორმები გამოიგონეს. ერთ-ერთ მაცივარში, რომელშიც ვმუშაობთ, სულ პატარა ხე ამოიზარდა. პატარა მწვანე მცენარე. თითქოს კედელში 2 მეტრის სიმაღლეზე რაღაც პატარა ნიშა გაიჩინა. მაცივარში ტემპერატურა 3 გრადუსია, მაგრამ მცენარე გაჩნდა. უბრალოდ ამოიზარდა.
არ ვიცი, საიდან მოვიდა, მაგრამ ძალიან საყვარელია. Il lui parle de temps en temps, moi aussi je lui dis ça va la plante et tout. Et il y a un mec qui fait ბიჭები დროდადრო ელაპარაკებიან კიდეც. მეც ვეკითხები. როგორ ხარ მეთქი? ბატიპმა მითხრა ეს მცენარე მებრძოლია. ამ გარემოში ამოსვლას გმირობა სჭირდებაო. ვუთხარი აქ, ყველა მებრძოლები ვართ და ეს ხეც ჩვენსავითაა. ჩვენც ისევე ვცოცხლობთ. სასაკლაოს საყინულეში, როგორც ისხე. წარსულში ვბრუნდებით. კონვეიერული მუშაობის მეთოდი 1871 წელს პარიზის კომუნის წელს გაჩნდა ჩიკაგოში, საქონლის სასაკლაოებში. მომდევნო 40 წლის განმავლობაში ინდუსტრიის მიერ უგულებელყოფილი ეს მეთოდი სასაკლაოების გარდა არსად გამოუყენებიათ. ამ საზღვრის გასარღვევად ახალ ტექნიკასთან და მეცნიერულ მენეჯმენტთან ერთად სხვა მსოფლიო მასშტაბის ინდუსტრიული სასაკლაო გახდა საჭირო. $1914 წლის ივლისში ომმა იფეთქა. მუშათა მოძრაობის წევრებს ეგონათ, რომ ომს არ დაუშვებდნენ. ამისთვის აპირებდნენ საყოველთაო გაფიცვას, რომელიც პროლეტართა ძმობის სახელით გამოცხადდებოდა. მაგრამ გერმანელი და ფრანგი სოციალისტები სამშობლოს თუ მისი ცივილიზაციის დაცვისა და ბარბაროსებთან, ანუ მეორე მხარესთან ბრძოლის მიზნით, ერთდროულად თავდაცვის სამინისტროებს შეეკრნენ. საყოველთაო გაფიცვისკენ რომ მოგვეწოდებინა, ამბობს მშრომელთა კონფედერაციის ხელმძღვანელი, მუშათა კლასი კანონდამცველთა რაზმების მაგივრად თვითონ დაგხვრედდა. ეს ამბავი ერთი კითხვის პასუხს იძლევა. ამ კითხვას მუშათა მოძრაობის წევრთა უმრავლესობა სვამდა. კერძოდ, რა უფრო მნიშვნელოვანი იქნება ომის შემთხვევაში? ის სოციალური ფენა, რომელსაც ეკუთვნი, თუ ერი, რომელსაც ეკუთვნი? მუშათა მოძრაობის წევრების უმრავლესობა მიცოდა, რომ ეს კითხვა გაჩნდა. ზოგიერთს ეს კითხვა ახირებულ აზრად ექცა და მკაფიო პასუხიც ჩამოყალიბდა. ომის შემთხვევაში სულ მცირე 1914 წლის ზაფხულის განმავლობაში გადამწყვეტი ეროვნებაა. სხვანაირად რომ ვთქვათ, ვინ მოიგო? თუ საფრანგეთის მხარეს ავიღებთ, რესპუბლიკურმა პარტიამ, ჯარმა და მასების ნაციონალიზაციამ, რომელიც 40-50 წელი გრძელდებოდა. ვინ წააგო? შრომის კონფედერაციამ და გაერთიანებულმა სოციალისტურმა პარტიამ. 150 წლიანი ინდუსტრიული და რევოლუციის გვირგვინი. ქვემეხების და მანქანების ომი. მილიტარიზაცია და წარმოების საშუალებათა ინდუსტრიალიზაცია ერთდროულად მიმდინარეობს. წარმოების რაციონალიზაცია, რომელიც მანამდე ნაკლებ გავრცელებული იყო, სახელმწიფო საქმედ იქცა. გამარჯვებისთვის სულ მეტი და მეტი ტყვია წამალი თუ ჭურვი მზადდებოდა. ომისთვის საჭირო საქმეში ქალებიც მონაწილეობდნენ. იარაღის მწარმოებელ ქარხნებში ახლა უკვე მასობრივად ახავდათ. იგივე ითქმის სოციალისტებსა და პროფკავშირებზე, რომლებიც ერთნაირ პატრიოტებად იქცნენ და მზად იყვნენ ეთამაშათ თამაში სახელად წმინდა კავშირი. მაგრამ ომი გრძელდებოდა, რაც სამუშაო და საცხოვრებელი პირობების გაუარესებას იწვევდა. 1915 წლიდან ევროპის ქვეყნებში გაფიცვები დაიწყო. არა მხოლოდ ქარხნებში, არამედ საცხოვრებელ კვარტლებშიც. ასეთი იყო გაფიცვა გლაზგოში. მამაჩემი გერმანელთა ტყვეობაშია, სახლიდან კი გვაგდებენ. 1917 წლიდან გერმანიასა და ავსტრიაში დიდმა გაფიცვებმა იფეთქა, რადგან ბლოკადის გამო იქ ყველაზე მძიმე პირობები შეიქმნა. ხალხს არანაირი ენთუზიაზმი აღარ შერჩა.
ჩვენი დამოუკიდებლობისთვის მუხლ ჩაუხრელად ვშრომობთ, ვმუშაობთ. არ აქვს მნიშვნელობა ამ საქმისთვის, ვინ რომელ პარტიასთან ვმეგობრობთ. მივდივართ როგორც წვეულებაზე, ქარხნებში, ფაბრიკებში, ფურნეში, მარსელიეზას უმღერით ხარაჩოზე და დიდი მედებს ვინახავთ გულებში. მალე დამთავრდება საშინელება და შემოვძახებთ ინტერნაციონალს. ჰო, მოვა საბოლოო გამარჯვება და თან მოიტანს სულის წამალს. სიმღერის ავტორი, ფრანგი სოციალისტი მონტეუსი მართალი იყო. ინტერნაციონალი იმღერეს, მაგრამ არა საფრანგეთში, არამედ რუსეთში, სადაც 1917 წელს რევოლუცია მიფეთქა და მარქსისტულ კომუნისტური იდეების მიმდევარი პარტია ხელისუფლებას დაეპატრონა. და კაცობრიობის ისტორიაში პირველად შენარჩუნებაც შეძლო. ერთი წლის შემდეგ პრაქტიკულად იმავე დღეს, როცა ბოლშევიკებმა პეტროგრადში რევოლუციის ერთი წლისთავი აღნიშნეს, მეორე რევოლუციამ გერმანიაში იფეთქა. 1918 წლის ნოემბერი ქვეყანამ კაპიტულაცია გამოაცხადა. სოციალ-დემოკრატიული პარტია ხელისუფლებაში მოვიდა. ამ თემაზე საუბრობს ისტორიკოსი სტეფან ბერგერი. გერმანიის სოციალ-დემოკრატიული პარტია, როგორადაც ის პირველ მსოფლიო ომამდე ჩამოყალიბდა, კარლ კაუცკის სიტყვებით რომ ვთქვათ, გახლდათ რევოლუციური პარტია, მაგრამ არა ის, რომელიც მზად იყო რევოლუციის მოსაწყობად. და მაინც, პირველი მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ გერმანიაში რევოლუცია მოხდა. და ეს ყველაფერი ჩრდილოეთით ზღვისპირა ქალაქ კილში დაიწყო. მეზღვაურები ამბოხდნენ. ეს ამბოხება კი საოცრად სწრაფად მოედო მთელ გერმანიას. იმპერია იშლებოდა. ხელისუფლებაში მეზღვაურთა, ჯარისკაცთა და მუშათა კომიტეტები მოდიოდა. ეს იყო რევოლუცია, რომელიც ქვემოდან დაიწყო და არა ზემოდან. ომის დროს გერმანიის სოციალ-დემოკრატიული პარტია გაიყო და დასაბამი მისცა ორ სოციალ-დემოკრატიულ პარტიას. ანუ ერთი მხრივ შეიქმნა მემარჯვენეთა პარტია, მეორე მხრივ კი მემარცხენეთა პარტია. ეს უკანასკნელი ომის წინააღმდეგ გამოდიოდა. მისი იდეოლოგია ახლოს იყო მარქსიზმის რადიკალურ ფორმასთან მაშინ, როცა მემარჯვენე სოციალ-დემოკრატები, რეფორმისტები უფრო იყვნენ. 1918 წელს იმპერიის უკანასკნელმა მთავრობამ ხელისუფლება მათ გადააბარა. ამრიგად, მემარჯვენე სოციალ-დემოკრატების ლიდერი ფრიდრიხ ებერტი იმ რევოლუციის სათავეში აღმოჩნდა, რომელიც არ უნდოდა. ის მთავრობის ხელმძღვანელი გახდა. ამდენად მიაჩნდა, რომ ხელისუფლება უკვე ჰქონდა. ის ზევიდან მოიპოვა და არ სჭირდებოდა რევოლუცია, რომელიც ქვევიდან მოდიოდა. ამ ორ ფრაქციას შორის წონასწორობა იმდენად მერყევი იყო, რომ ორი თვე გაძლო. 1919 წლის იანვარში მემარცხენე ფრთამ სპარტაკის ლიგის ხელმძღვანელობით რევოლუციის გასაგრძელებლად იარაღი აიღო. ებერტმა ამბოხების ჩასახშობად მიმართა იმპერიის ყოფილ ჯარს და ფრაიკორს, რომელიც მემარჯვენე ნაციონალისტთა შენაერთებისგან შედგებოდა. სპარტაკელები დამარცხდნენ. მათი ლიდერები კარლ ლიბკნეხტი და როზა ლუქსემბურგი მოკლეს. რამდენიმე თვეში იგივე სქემა განმეორდა მიუნხენში, სადაც ჟარმა და ფრაიკორმა ეფემერული საბჭოთა რესპუბლიკა გაანადგურა და რურში, როცა 1920 წელს რურის წითელი არმიის რევოლუციის უკანასკნელი მცდელობა ჩაახშეს. დორტმუნდის სასაფლაოზე ერთი საფლავისქვა რურის 2000 ჯარისკაცის ხსოვნას ეძღვნება. 1933 წელს, როცა ხელისუფლებაში ნაცისტები მოვიდნენ, ეს ქვა დამსხვრევას კომუნისტმა მესაფლავეებმა გადაარჩინეს. უკეთესი დროების დადგომამდე ის მიწაში ჩაფლეს. დავამთავრებთ იმას, რაც დაიწყეთ. ვკითხულობთ წარწერაზე, რომლის მარჯვნივ და მარცხნივ ნამგალს და უროს, ანუ 1917 წლის ბოლშევიკური რევოლუციის სიმბოლოებს ვხედავთ.
პირველ მსოფლიო ომში გამარჯვებული ქვეყნებიდან ნამდვილი რევოლუციური სიტუაცია იტალიაში გაჩნდა. 1920 წელს მის ჩრდილოეთში, გენუაში, ტურინსა და მილანში მუშებმა, რომლებსაც წითელგვარდიელები იცავდნენ, ქარხნები დაიკავეს. ისინი რუსეთის რევოლუციის იდეებით და საბჭოეთის გამოცდილებით ხელმძღვანელობდნენ, რომლებიც მარქსიზმის თეორეტიკოსმა გრამშიმ გადაამუშავა. მუშათა საბჭოები, მაგალითად ეს, ფიატის ქარხანაში დირექტორის კაბინეტს იკავებს და ისინი ხელმძღვანელობაში მოდიან. საუბრობს ისტორიკოსი სტეფანო მუსო. გრამშის აზრით, მუშათა საბჭოებს საწარმოთა გაძღოლა ტექნიკურ მუშაკებთან კავშირით პარაზიტი კაპიტალისტების გარეშე უნდა მოეხერხებინათ. გრამშის ჩანაფიქრის თანახმად, დაკავებულ ქარხნებში წარმოების პროცესი მუშებს უნდა ემართათ და შესაძლებლობის ფარგლებში ეს კეთდებოდა კიდეც ნედლეულის მარაგის და იმ ნახევრად დამთავრებული პროდუქციის ხარჯზე, რომელიც ქარხანაში დახვდათ. ცხადია, გარედან ახალი მარაგის მიღება არ შეეძლოთ, მაგრამ მუშაობდნენ და პროდუქციას აწარმოებდნენ. ყოველ შემთხვევაში ნაწილს მაინც. შემდეგ კი საწარმოთა დაკავება სისხლის ღვრისა და შეიარაღებული კონფლიქტის გარეშე დამთავრდა. მუშები უბრალოდ ქარხნებიდან თავიანთი წითელი დროშებით გამოვიდნენ. ეგონათ, რომ საწარმოთა დაკავება, რომელიც ნებაყოფლობით დაასრულეს, რევოლუციისკენ გადადგმული პირველი ნაბიჯი იყო. სინამდვილეში ის იტალიის რევოლუციური მოძრაობის გედის სიმღერა გახლდათ. იმიტომ რომ რამდენიმე თვის შემდეგ 1921 წელს იფეთქა საერთაშორისო კრიზისმა, რომელიც იტალიის სინამდვილეშიც აისახა. საწარმოთა მეპატრონეებმა სამსახურიდან ხალხის დათხოვნა დაიწყეს. მუშებმა კი მათთვის წინააღმდეგობის გაწევა ვერ შეძლეს. მუშა, რომელმაც 1920 წელს ქარხნის დაკავების პერიოდი გამოიარა. ეს იყო ფოლადსასხმელი ქარხნის ყველაზე წითელი საამქრო. ძალიან ბევრმა მუშამ გამოთქვა სურვილი ქარხნის დაკავებაში მონაწილეობა მიიღო. ჩვენ საამქროში, სადაც ქანჩები მზადდებოდა, ერთი ახალგაზრდა ბიჭი მუშაობდა, ძამბერლან ალფრედო. ფოლადსასხმელ ქარხანაში სოციალისტური პარტიის დროშა სწორედ მასთან ერთად შევიტანე. რამდენიმე დღის წინ მედპუნქტში საწოლის ქვეშ დამალვა მოვახერხეთ, რადგან იქაური მედ და ძამბერლანის ნათესავი იყო. იქიდან კი ქარხნის შესასვლელზე კოშკის თავზე აღმართეთ. იმ კოშკზე, რომელზეც საათია მიმაგრებული. ხო, ეს მე და ძამბერლანმა გავაკეთეთ. სწორედ ჩვენ აღმართეთ დროშა შუაღამისას კოშკის თავზე. დროშა ქარხნის დაკავებამდე დამალეს. ეგთანმა კი მედპუნქტში იმიტომ დაამალვინა, რომ ერთ-ერთის ნათესავი იყო და არა იმიტომ, რომ მათსავით მებრძოლი იყო. ესე იგი, ეს მრავალრიცხოვანი მუშათა ბრძოლა, რომელიც იტალიის მუშათა მოძრაობის თვალსაჩინო მომენტია, როგორ თქვა, ნათესაურ ურთიერთობათა დონეზე მიმდინარეობდა და მეგობრულ კავშირებზე დაფუძნებულ პირად ურთიერთობათა დონეზე. მართლა ასე ვფიქრობ, ამ ამბის მთხრობელი რემო რიგეტი მუშათა ბრძოლის და ანტიფაშისტური მოძრაობის მნიშვნელოვანი მონაწილეა. კომუნისტური პარტიის ერთ-ერთი დამაარსებელი და დიდი პოლიტიკური შეგნების მქონე კაცი. მაგრამ როცა ამ ამბავს ყვება, მის ამბობში იდეოლოგიურ ასპექტს ვერ ვხედავ. პირადი ცხოვრების ერთჩვეულებრივ მოვლენას გავს. მე რეკითხრობას ამთავრებს იმის თქმით, რომ ქარხნების დაკავების შეწყვეტა შეცდომა იყო. ამბობს, უნდა გაგვეგრძელებინა და რევოლუცია მოგვეხდინაო. ბუნებრივია, შეუძლებელი იყო, მაგრამ დანაშაულის გრძნობა მაინც დარჩათ. სულ ფიქრობდნენ, ჩვენი ბრალია, რომ ვერ გავიმარჯვეთო. ბრძოლა არ გავაგრძელეთ და ამიტომაცო. ეს აზრი ძალიან ხშირად ჩანს მათ ამბობში, ვინც ქარხნების დაკავებაზე საუბრობს, განსაკუთრებით ტერნის ქარხნების. რევოლუციასთან ბრძოლის მიზნით იტალიის საწარმოთა მეპატრონეებმა ბენიტო მუსოლინის ფაშისტებს უკიდურეს მემარჯვენეთა შეიარაღებულ მილიციას მიმართეს. ფაშისტებს მარტივი პროგრამა ჰქონდათ: კლასობრივი ბრძოლის გაუქმება, კაპიტალისტთა და მუშათა იძულებითი თანამშრომლობა.
1922 წელს ისინი ხელისუფლებაში მოვიდნენ. გაანადგურეს იტალიის მუშათა მოძრაობა და მისი მეხსიერება. მაგრამ იტალიელი ფაშისტები მხოლოდ მილიციელები არ იყვნენ. პირველ მსოფლიო ომში შობილ ფაშიზმს ომიდან იდეები გამოყვა. აი მსგავსი იდეები. ომის დროს გამოცხადებული მობილიზაცია მშვიდობის დროსაც უნდა გაგრძელდეს. მობილიზაცია იქნება მუდმივი. მოსახლეობა მზად უნდა იყოს ერის, პარტიის, ბელადის დასაცავად. ტრადიციულ ქვეყანას ძალის გამოყენებაზე ჰქონდა მონოპოლია. ფაშისტურმა სახელმწიფომ კი პოლიტიკის, ეკონომიკის, მართლმსაჯულების, კულტურის, გაერთიანების და სპორტის ნარევი დაუმატა. ის ყველაფერს აკონტროლებდა, ტოტალურად აკონტროლებდა. ფაშისტები ტოტალიტარულს უწოდებდნენ. სანაცვლოდ რეჟიმი მუშებს ახალ სტანდარტებს თავაზობდა. ერთი ასეთი 1928 წელს ტერნიში აშენდა. ერთი ფაშისტი თეორეტიკოსის თქმით, ტოტალური სახელმწიფო ათლეტებად ქცეული მოსახლეობაა. ხელფასებს კი უდაოდ გაზრდიან, როგორც კი იტალია თავის იმპერიულ სიდიადეს დაიბრუნებს. ასეთია პირობა, რომელსაც ფაშიზმი შრომელ მოსახლეობას აძლევს. ჩვენ ჩვენი ერის გაძლიერებაზე უნდა ვიფიქროთ. ჩვენი ქვეყანა დიდი პროლეტარია და მას უპირისპირდებიან დემოპლუტოკრატები, საფრანგეთი, ინგლისი და შეერთებული შტატები. დიახ, ამ ქვეყნებს დემოპლუტოკრატები და ყალბი დემოკრატები უწოდეს, რადგან რეალურად მათში სიმდიდრე ბატონობს. დიდრები ბატონობენ. დიდი პროლეტარი იტალია კი ადგილიდან ახლა დაიძრა. ახლა იწყებს ბრძოლას საკუთარი ადგილის, საკუთარი იმპერიის მოსაპოვებლად და როცა მოიპოვებს, იტალიის ყველა მშრომელი ნამდვილი კეთილდღეობით ისარგებლებს. მაგრამ ვიდრე მუშები ხელფასების მომატებას ითხოვენ, ცხოვრების პირობები ასე ვერ გაუმჯობესდება. მაშასადამე არავითარი გაფიცვები. თავდახრილებმა უნდა ვიმუშაოთ და ხელი შევუწყოთ ჩვენი ქვეყნის გაძლიერებას. ასეთი იყო მოწოდებები, მაგრამ მსგავსი მიდგომა საწარმოთა მეპატრონეების ინტერესებს ემსახურებოდა და არა მუშების, რადგან უწყვეტ მუშაობას და მწარმოებელი მექანიზმების ნაყოფიერების ზრდას ქადაგებდა. ოციან წლებში საწარმოთა მუშებს ახალი მტერი გამოუჩნდათ. მეცნიერული მენეჯმენტი, რომელმაც პირველი მსოფლიო ომის დროს იჩინა თავი. ლაპარაკია ამერიკულ მეთოდზე, ტეილორიზმზე, რომელსაც მისი გამომგონებლის, ინჟინერ ტეილორის სახელი ეწოდა. ტეილორის გამოგონებაც ჩვეულებრივ აღმოჩენით დაიწყო. ერთ ქარხანაში ბრიგადირად მუშაობისას ტეილორმა აღმოაჩინა, რომ თავისი სამუშაოთი მოამაყე და დისციპლინირებული მუშის სახე მითია. დააკვირდა, რომ მუშები უამრავ უსარგებლო მოძრაობას ასრულებდნენ. დანადგართა რიტმის არევით ან დაფუჭების გზით მუშაობის ტემპს აგდებდნენ და ერთმანეთს უთანხმდებოდნენ ზედმეტი ნაწარმი არ დაემზადებინათ. უფროსის ბრძანების მიუხედავად მუშები თავის ტემპს ინარჩუნებდნენ. ტეილორი მუშებს ცუღლუტებად თვლიდა. ამიტომ მათ მოსარჯულებლად გამიჯნა ჩანაფიქრი და დაგეგმვა. ანუ გონებრივად მომუშავეთა და ფიზიკურად მომუშავეთა საქმე. მუშას მხოლოდ მარტივი, განმეორებადი მოძრაობები უნდა შეესრულებინა და ზოზინის საბაბი არ ჰქონდა. ამ მოძრაობისთვის დრო მეცნიერულად იყო გათვლილი. ქრონომეტრმა ნორმა დააწესა და ცუღლუტებს ზარმაცების თავიანთ ტემპზე გადაყვანის საშუალება წაართვა. 1924 წელს რენოში გავრცელებული საინფორმაციო ფურცელი ბოლშევიკი საძულველი სისტემის სიმბოლოს ამხელს. ქრონომეტრი. ქრონო ის ვამპირია, რომელიც მუშათა სისხლს სწოვს. თქვენ სისხლს ტკბილი სუნი ასდის.
საბჭოთა რეჟისორის თვალით დანახული ტეილორიზმი. ყურადღება. მოემზადეთ. ერთ წამში. ქრონომეტრის ტირანიის მოძულე მუშები სტადიონებზე იმავე ხელსაწყოს სტაჟს უკრავდნენ, რადგან საყვარელი სპორტსმენების რეკორდებს სომავს. სიტყვა რეკორდი ტეილორის ნაშრომებით გახდა პოპულარული და უბრალოდ ჩანაწერს ნიშნავს. დიახ, ქარხნებში მუშათა მიღწევებს იწერდნენ. უფრო ჩქარა, არ გაჩერდეთ. დაწნარდი, დროზე. არ გაჩერდეთ. გამიშვით. ჩვენ კი ვფიქრობდით, რომ პროლეტარებს გაცილებით მაგარი ნერვები ჰქონდათ. ოთხმოციან წლებში სოშოში მდებარე პეჟოს ქარხნის კონვეიერზე მუშაობას ასე იხსენებს ყოფილი მუშა. კონვეიერზე მუშაობს ხალხი, რომელიც ყოველ დღე მარათონის ნორმატივს ასრულებს. მანძილის თვალსაზრისით, ერთ მუშას პარკში მანქანები გაჰყავს, ასე რომ გამუდმებით უწევს სიარული. ერთხელ ნაბიჯ მზომი დავუყენეთ და როცა დავიანგარიშეთ, გამოვიდა, რომ იმ დღეს 40 კილომეტრი გაიარა. თანაც წლებია იმ საქმეზე მუშაობს. როცა ასეთი სამსახურიდან გამოდიხარ და ენერგიის აღდგენას ვერ ასწრებ, როგორ თქვა? ჩემთვის ეს ყოველთვის დიდი პრობლემა იყო. კონვეიერიდან მოდიხარ, საღამოს 10 საათია, დაღლილი ხარ, გონება ვეღარაფერს აღიქვამს, უბრალოდ სავარძელში ჯდები და გეძინება ტელევიზორის წინ. და ეს არის ნამდვილი საფრთხე. არიცი, კონვეიერზე 8 საათიანი მუშაობის შემდეგ მდგომარეობიდან როგორ გამოხვიდე. და რამ შეიძლება სხვა რაღაცისკენ მიგიზიდოს, რაც უფრო ბერდები, მით უფრო გიმძიმს. ამ მდგომარეობას გაუცხოებას ეძახიან, მაგრამ მარტო გაუცხოებაში არ არის საქმე. რა მოგვიკლეს ტვინში ისეთი, რომ აღარაფერი გაინტერესებს. დგება მომენტი, როცა რაღაცის გაგების სურვილი ფიზიკურ დაღლილობას ვეღარ სძლებს. სურვილი, რომელსაც სხვა რაღაცები უნდა მოხვდეს, სუსტდება. საშინელება. მუშისთვის ნამდვილი ტანჯვაა. მგონი პერსპექტივის უქონლობა იწვევს იმას, რომ რაღაც მომენტში ნელ-ნელა იძინებ და ხვრინავ. დიახ, ეს ყველაზე უარესია, რადგან ცუდად ხვრინავ. გამოვძებნოთ ჩვენში ძალა. 1926 წელს კრუპის ქარხნის კვალიფიციური მუშა თეო გოდიგი ღამის ცვლაში მუშაობდა. მან გარემოებით ისარგებლა და საკუთარ თავს ავტომატურ ჩამრთველიანი ფოტოაპარატით სურათი გადაუღო.